საერთო საინფორმაციო სამსახური განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას. ეს არის ახალი ექვსე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად საღამოშიდობის. ინციდენტი წალენჯიხაში ცოტა ხნის წინ იქ, სადაც ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მოსახლეობას ხვდებოდა, სურსათის უვნებლობის კუთვნილმა ავტომანქანამ დიდი სისწრაფით ჩაიარა და შეკრებილებს სპეციალური ხსნარი შეაფრქვია. როგორც დაირკვა, ეს იყო ამერიკული პეპლის საწინააღმდეგო ხსნარი, შედეგად რამდენიმე ადამიანი მოიწამლა. ისინი ზურდიდის საავადმყოფოში გადაიყვანეს, შემთხვევა რამდენიმე საათის წინ მოხდა. ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ პაატა ლაგულავას, ის არკვევს ინციდენტის დეტალებს, ასევე მისგან შევიტყობთ, როგორია დაზარალებულთა ჯანმრთელობის მდგომარეობა. პაატა, საღამოშიდობის. საღამომშვიდობის. სოფო, ინციდენტი სოფელ ჯგალში დაახლოებით ორი საათისთვის მოხდა. მაშინ, როდესაც წალენჯიხის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ნაჭყებია ადგილობრივებს ხვდებოდა, ჩაიარა სურსათის უვნებლობის მანქანამ. შემდეგ დაახლოებით, როგორც თვითმფრინავები იხსენებენ, 150 მეტრის მოშორებით გაჩერდა, წუთის განმავლობაში იცდიდა, უკან მობრუნდა. სწორედ იმ ადგილას, სადაც ნაჭყებია, ხვდებოდა ამომრჩევლებს, გაჩერდა და შეასხურა თეთრი პეპელას შემწამლელი ხსნარი. რამოდენიმე ადამიანი, კონკრეტულად 10-მდე ადამიანი დაშავდა ამ დროს. მათ ჰქონდათ თავბრუსხვევები, ასევე ეწოდათ თვალი და ყელის არეში ჰქონდათ წვა. ჩვენ გავისაუბრეთ რამოდენიმე მათგანს. ახლა ჩვენ გვერდით დგას უშუალოდ ინციდენტის შემსწრე და ასევე დაზარალებული კობა შეროზია. ბატონო კობა, აი რა მოხდა რომელიც სოფელ ჯგალში? სოფელ ჯგალში იყო შეხვედრა დეპუტატობის კანდიდატთან, ბატონ გიორგ ნაჭყებიასთან. ხალხი იყო შეკრებილი და გაიარა პატრულის ეგრეთ წოდებულმა პიკაპმა. იმის პიკაპმა გაიარა ეგრეთ წოდებულმა შესაწამლი მანქანა, რომელზეც არის დაყენებული, მანქანამ გამოიარა და პირდაპირ ხალხს შეასხურა ეს საწამლავი ნივთიერება და დაგვეწყო ნესტოს წვა, ხელის არეში წვა, თავბრუსხვევა, თავის ტკივილი და ჩემთან იყო 10-მდე კაცი. ვაპირებდი საავადმყოფოში წასვლას, მაგრამ გადავიფიქრეთ მერე და შეხვედრა იყო სოფელ ჯგალში და წამოვედი სოფელ ჯგალში. ახლა თუ გაწუხებთ რაიმე ჩვენ. ეხლაც ვგზნობ თავის არეში ტკივილს. მადლობა, ეს იყო კობა შეროზია. ჩვენ ამ სოფლიდან ჯგალიდანვე დაუკავშირდით წალენჯიხის გამგებელს მამუკა ქარდავას. მან ჩვენთან საუბარში აღნიშნა, რომ ის ჩაგვეწერება, როგორც კი ჩავალთ წალენჯიხში, და მან თქვა, რომ ისინი ერთი კვირის განმავლობაში წამლავენ აი ამ სოფლებს ამერიკული პეპლის შემწავლელი ხსნარი და ეს იყო ჩვეულებრივი შეწამლა და ის გამორიცხავს, რომ ქართული ოცნების წარმომადგენლებს ეს სპეციალურად არ გაუკეთებდა, ამბობს ქარდავა. ჩვენ ჩავწერთ მამუკა ქარდავას და შემდეგ გამოშვებაში უკვე შემოგთავაზებთ ამის კომენტარსაც. დიდი მადლობა. წალენჯიხაში მომხდარ ინციდენტის შესახებ პირდაპირ ეთერში პაატა ლაგვილავა საუბრობდა. კოალიცია ქართული ოცნება საქართველოს მთავრობის მიერ გავრცელებულ განცხადებას პასუხობს, რომელიც ხელისუფლებამ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის თანამომხსენებლების განცხადების საპასუხოდ გავრცელა. კოალიციის პრესპიკერის მაია ფანჯიკიძის განცხადებით ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეა მთავრობის განცხადებაში მოხსენიებულია, როგორც ქართული ოცნების ლობისტი, რაც აღმაშფოთებელია. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის თანამომხსენებლებმა გუშინ განცხადება გავრცელეს, რომელშიც შეშფოთება გამოხატეს საქართველოს ხელისუფლების მიერ ოპოზიციური კოალიცია ქართული ოცნების საბანკო ანგარიშების დაყადაღების შესახებ გავრცელებული ცნობების გამო. ამას საქართველოს მთავრობის განცხადება მოყვა, სადაც კატეგორიულად დაუარყოფილი ეს ბრალდება შეგახსენებ მთავრობამ კოალიცია ქართული ოცნება სახელმწიფო ინსტიტუტების დისკრედიტაციის მცდელობაში დაადანაშაულა. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მიმართ გამოთქმული ასეთი შეფასება და მისთვის ასეთი იარაღის მიწებება, რომ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეა იყიდება და ქართულ ოცნებას და ბიძინა ივანიშვილს ნაყიდი აქვს იგი, მე ვფიქრობ, არის სულ სხვა კატეგორიის საკითხი, სულ სხვა კატეგორიის ბრალდება და პირველ რიგში ამას საერთაშორისო თანამეგობრობა გასცემს პასუხს.
კოალიცია ქართული ოცნება საარჩევნო კამპანიას 41 ნომრით გაარძელებს. ამის შესახებ განცხადება კოალიცია ქართული ოცნების პრესპიკერმა მაია ფანჯიტიძემ დღეს გამართულ ბრიფინგზე გააკეთა. მისი თქმით, არჩევნებს არა ნომრები, არამედ პოლიტიკოსები იგებენ. ფანჯიტიძის თქმით, იმის მიუხედავად, რომ ნომრის შეცვლით კოალიციას ფინანსური ზარალი მიადგა, ახალ ნომერს სიხარულით ხვდებიან შედახსენებ ცესტოს. გადაწყვეტილებით ბლურს ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება საარჩევნო ნომრად 7-ის ნაცვლად 41 მიენიჭა. აზრი არა აქვს მიმართოს სასამართლოს, რომელიც ასევე უკანონო გადაწყვეტილებას გამოიტანს, როგორ უკანონოდაც ჩამოგვერთვა ეს ნომერი. ამიტომ ჩვენ საარჩევნო კამპანიას გავაგრძელებთ 41 ნომრით. თქვენ როდესაც მოგზანდებით აქ, აქ უკვე დაგხვდებათ 41. ახიტალაძე აცხადებს, რომ იმ შემთხვევაში, თუ ხელისუფლებას ტიტიი დაზარალებულებისთვის უკვე გადარიცხული 80 მილიონი ლარის ხარჯის მიზნობრიობას წარმოადგენს და დაასაბუთებს, რომ ეს თანხა საკმარისი არ იყო მზადარის კიდევ გადარიცხოს თანხა ბიუჯეტში, შეხედახსენებს კოალიცია ქართული ოცნების წევრს დაკისრებული ჯარემის გადახდის ვადა დღეს ამოეწურა. შესაბამისად, დღეიდან იწყება იძულებითი აღსრულების პროცესი. აღსრულების ეროვნული ბიურო ამ ეტაპზე არ აკონკრეტებს იძულებითი აღსრულების ფორმებს. ახიტალაძე საბანკო ანგარიშები პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე თბილისის საქალაქო სასამართლომ 26 ივლისს დააყადაღა. ყველაფერი გაუგებარია ჩვენთვის, თუ საწაიღო ხელისუფლებამ ეს თანხა, მათ არ შეუძლიათ თქვან, რომ ბიუჯეტში თანხა არ შესულა. ფაქტიურად ეს მოსახლეობა, ის ადამიანები ფაქტიურად დარჩა ყოველგვარი განსხვავების გარეშე. და კიდევ ერთხელ ამას ხაზგასმით ვამბობ, თუ მიაწვიან იმ თანხას, რომელიც პატრონობიზინა გადარიცხა თითეული ოჯახისთვის, თითეული მოქალაქისთვის, რომლებიც დაზარალებულია, ჩვენ სათვართ დღესვე გადავრისხოთ ის დაკისრებული ჯარიმა, რომელიც ჩემთან მიმართებაშია და რომელიც პატრონობიზინასთან მიმართებაშია. პოლნიში გუშინ დაკავებული ნოე ახაშვილს 85 დღიანი პატიმრობა მიუსაჯეს. მას ბრალად პოლიციისთვის წინააღმდეგობის დაწევა და სიტყვერის შეურაცხყოფის მიყენება ედებოდა. ცხდომის პარალელურად სასამართლოსთან ქართული ოცნების წევრებმა საპროტესტო აქცია გამართეს. დაპატიმრების პოლიტიკურ მიზეზებზე ისაუბრა პოლნისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა დარეჯენ ჩხეტიანის განცხადებით, ახაშვილი უკანონოდ არის დაკავებული. ეს არის პოლიტიკური დევნა. გუშინ აქ იმყოფებოდა პრემიერ-მინისტრი მერაბიშვილი და როგორც ჩანს, ეს სერიულად გაგრძელდება ახლა დევნა ჩვენი წევრების მიმართ. ისევე როგორც მთელ საქართველოში, ბოლნისის რაიონშიც გრძელდება ადამიანების დევნა პოლიტიკური ნიშნით. მუქარა დაშინება, სამსახურებიდან დათხოვნა, დაემატა ახლა პოლიციის მხრიდან უკანონოდ ადამიანების დაკავება. კოალიცია ქართული ოცნების გარდაბნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მამუკ არეშიძე ხელისუფლებას გარდაბნის რაიონში ეთნიკური დაპირისპირების მცდელობაში ადანაშაულებს. არეშიძის განცხადებით, ხელისუფლება ცდილობს ქართველი და აზერბაიჯანელი მოსახლეობა დაუპირისპიროს ერთმანეთს. მაჟორიტარობის კანდიდატის თქმით, ხელისუფლება აგიტატორების მეშვეობით ავრცელებს ხმებს თითქოს ქართული ოცნების გამარჯვების შემთხვევაში ქვეყანაში კრიმინალური სიტუაცია შეიქმნება და ცრუ ინფორმაციით ცდილობს ხალხის მოტყუებას ხმა ნაციონალურ მოძრაობას მისცენ. არეშიძე იმ ვაუჩერზეც ისაუბრა, რომელსაც ხელისუფლება აზერბაიჯანულ მოსახლეობაში არიგებს. მდგომარეობა, რომელსაც ხვანაირად შეიძლება დაერქვას, როგორ აპირისპირებს ხელისუფლება ერთმანეთთან ეთნიკურ ჯგუფებს, ერთმანეთის წინააღმდეგ ამხედრებს ეთნიკურ ჯგუფებს, ქართველებს და აზერბაიჯანელებს, და მეორეს მხრივ, როგორ ცდილობს, ასე ვთქვათ, არასწორი ინფორმაციით, ყუილით აიძულოს ხალხი ხმამისეს ნაციონალურ მოძრაობას. ამ დოკუმენტს ადებენ ვაუჩერის ფასს. ანუ ამ დოკუმენტის მიხედვით კაჩიანის და ზოგიერთი სხვა სოფლების მოსახლეობას ეუბნებიან, რომ ამ დოკუმენტის მიხედვით მათ შეუძლია 1000 ლარი დახარჯონ ელექტროენერგიაზე და შემდეგ ამ დოკუმენტის წარმდგენს აუნაზღაურდება, უბრალოდ დაეფარება ეს დავალიანება. ქრისტიან დემოკრატების საარჩევნო სიის პირველი ნომერი და პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი გიორგი თარგამაძე იქნება. პარტიაში აცხადებენ, რომ ისინი ევროპული სტანდარტებით ხელმძღვანელობენ, სადაც სიის პირველი ნომერი პოტენციურად პრემიერობის კანდიდატია. როგორც პარტიაში აცხადებენ, გიორგი თარგამაძემ დაამტკიცა, რომ შეუძლია მოქალაქეების პრობლემების მოგვარება. სწორი რეაგირება.
წარუმატებელი აღმოჩნდა ქუთაისის ყოფილი მერის გიორგი თევდორაძის შეხვედრა ქუთაისის მოსახლეობასთან. ადგილობრივებმა მას თანამდებობაზე ყოფნის პერიოდი გაახსენეს და უთხრეს, რომ წლების განმავლობაში, რაც ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლების სათავეშია, ხალხისთვის არაფერი გაკეთებულა. ჩვენ ვიცით, როგორ აყალბებთ არჩევნებს, ასე მიმართა ქუთაისელმა ქალბატონმა ყოფილ მერს. აღსანიშნავია, რომ ნაციონალურ მოძრაობას ქუთაისში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ოფიციალურად არ წარუდგენია, თუმცა ქალაქის ყოფილი მერი გიორგი თევდორაძე მოსახლეობასთან შეხვედრებს მაჟორიტარი კანდიდატის სტატუსით მართავს. კადრების სააგენტო ინფო 9 გაავრცელა. გაზი კონდა? იყო გაზი კი კონდა, კი ნუ ამბობ. სა, ლაცი შუგან? კი, კი შევარდე ზუბა, ხუბდელობა შევარდე. საიდან იყო გაზი? შევარდე ზუბა, როგორ არის ხუბდელობა გაზი? უზამერტე საუბრე, რა სერბასები დავალება არის უკვე. და ფული ფულობდა, უკვე და სერბასები დავალება არის უკვე. ხალი კონდა? ხალი კონდა მეორე მესამედ. ხოლ მეორე მესამედ, შეიძლება რამდენჯერ იყოს შემსგავსი უბრალოდ ხალხ, უბრალოდ ხალხს ახლა ვიძრე მაქსი, ეს პარტია. სამი შვილი მაქვს, რა არ შეგერა სა. გადახო 20 წელიწადი, ამ შვილი არ ვინახე 20 წელიწადი, ერთი არ დახო შენი შვილი შვილი. დაჭვაზე დადგები. საპროტესტო აქცია ჩოხატაურში. კოალიცია ქართული ოცნების წევრები გამგეობის შენობის წინ შეიტრიფნენ და გამგებელ ლელა იმედაშვილისგან ბახმაროში მომხდარ ინციდენტზე განმარტება მოითხოვეს. არც ის მონაწილეებმა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებისგან პასუხი ვერ მიიღეს. გამგებელთან შეხვედრა ვერც მეცხრე არხის ჩოხატაურის ბიუროს შეძლო. შეგახსენებთ, ბახმაროში 19 აგვისტოს გამართულ დღესასწაულზე ქართული ოცნების წევრები არ შეუშვეს. ახმოურში მორჩა მოხდა ფაქტი საქართველოს კონსტიტუციის დარღვევა, რომელიც 22 მუხლის ეს არის გადაადგილების თავისუფლება, ჩვენივე ქვეყანაში ჩვენ არ გვანძლებთ გადაადგილების თავისუფლებას და ხდება ადამიანების გამორჩევა პოლიტიკური ნიშნით, რაც კიდევ ერთი მუხლი არის საქართველოს კონსტიტუციაში, ამის დარღვევაცა. ამის საკაშვილი არის შიშარა ადამიანი და ეშინია რამოდენიმე ათეული ადამიანის სიმართლის ეშინია. აქ არ არის რაოდენობაზე საუბარი. იქ ვინც ბახმაროში იყო, თუ საკაშვილს გონია, მისი აყვანილი ადამიანებიდანაც, რომლებსაც ძალიან ბევრი ისნო, იმიტომ რომ ადგილობრივი და დაბადებული და გაზრდილი ვარ, თავისაც უყურებდი. აი იქედან დაახლოებით 9000 მეტი მისი მხარდაჭერი არ არის. შეკვეთილში მდებარე დასართობ ცენტრ ციცინათელას ეკონომიკის სამინისტროს გადაწყვეტილებით სახელწოდება ეცვლება, როგორც არ დასაქმებულები ამბობენ, ძველი აბრა 3 დღის წინ ჩამოხსეს. პარკის დირექტორის მოადგილე ამბობს, რომ ციცინათელას ამერიდან გურია პარკი დაერქმევა. ეკონომიკის სამინისტრომ კომპანია მენეჯმენტ სერვის კომპლექსის მართვის უფლება 1 თვის წინ ჩამოართვა. მიზეზად ხელშეკრულების პირობების შეუსრულებლობაა დასახელებული. სადღაც ზემოდან გადაწყვეტილება. არის ის თვითონ არც ახალმა დირექტორმა, თუ რატომ და როგორ არის ეს. უბრალოდ ესეთი ამბავი, რომ რო გაირკვეს, აჭარისა თუ გურის, დაერქმება გურია პარკი. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის წინასაარჩევნო დელეგაცია მთელი დღის განმავლობაში შეხვედრებს მართავს. ეუთოს წარმომადგენლებმა NDI-ის დირექტორ ლუის ნავაროს შემდეგ თავისუფალ დემოკრატებთან გამართეს შეხვედრა. პარტიის წარმომადგენლებმა დელეგაციას მათ აქტივისტებზე ზეწოლის ამსახველი დოკუმენტური მასალა წარუდგინეს და ქვეყანაში წინასაარჩევნო დასრულებული ვითარება გააცნეს. ასევე საუბრის თემა იყო ფინანსური ანგარიშების დაყადაღების საკითხი. მოგვიანებით ეუთოს საპარლამენტო წარმომადგენლობა 4 არასამთავრობო ორგანიზაციას შეხვდა. არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებმა არჩევნებში საერთაშორისო დამკვირვებლების მონაწილეობის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. შემდეგ იყო შეხვედრა ქრისტიან დემოკრატიულ პარტიასთან. ამ წუთებში კი დელეგაციის წევრები პარლამენტის თავმჯდომარეს ხვდებიან. მედიისთვის ყველა შეხვედრა დახურულია. ჩვენმა დეტალურად გავაცანით წინასაარჩევნო გარემოს შექმნილი სიტუაცია, განსაკუთრებით გაესვა ხაზი საფინანსო ანგარიშების დაყადაღების თემას, ასევე ჩვენი აქტივისტებს ზეწოლის ფაქტებს რეგიონებში, ასევე მედიაზე ხელმისაწვდომობის საკითხს და თუ რა ფონი არის შექმნილი სამართლიანი და გამჭვირვალე არჩევნების ჩატარების კონტექსტში. მათ ყურადღებით მოისმინეს ყველა დეტალი, გადაეცათ მასალები თითოეულ კონკრეტულ ფაქტ თან დაკავშირებით. წინ ვისაუბრეთ იმ პრობლემებზე, რომელიც არსებობს, იმ პოზიტივზეც, რომელიც არის, იმ გაგებით, რომ არის სიემის გადამოწმების კომისია, რომელსაც პოზიტიურად ვაფასებთ. კუთვნილმა შორის კომისია, რომელიც მეტაკლებად რეაგირებს იმ დარღვევებზე, რომელიც საქართველოს მასშტაბით ხდება, თუმცა ეს დარღვევები სამწუხაროდ ჯერ კიდევ არის და ამაზე ღიად ვსაუბრობ, მათ შორის ადმინისტრაციული რესურსების გამოყენება. დამკვირვებლების არსებობა არ არის, რა თქმა უნდა, გარანტია იმისა, რომ არჩევნები იქნება სამართლიანი თავისთავად. ამ ბერ ქვეყანაში დამკვირვებლები ჩადიან, არჩევნები მაინც არ არის სამართლიანი, მაგრამ საქართველოსში ყოველ შემთხვევაში ხელისუფლება როგორც წესი ანგარიშს უწევს ევროპელებს ან დასავლეთს.
ავტოსარძაო შემთხვევა მელიქიშვილის გამზირზე ჟურნალისტ ნანა ლეჟავას მანქანას უკლიდან სამარშრუტო ტაქსი დაეჯახა ადგილზე მისულმა საპატრულო პოლიციის. პოლიციამ სამარშრუტო ტაქსთან ერთად ექსპერტიზის ჩასატარებლად გადაიყვანა ჟურნალისტის მანქანაც. ნანა ლეჟავა ამბობს, რომ დაზარალებული თავად არის და მისი მანქანა ექსპერტიზაზე გადაყვანას არ საჭიროებდა. იმიტომა გასარკვევი, იმიტომა გადასაყარი მანქანები დაიმუშავა ექსპერტიზა. მაგას ვიძახ, მეტი არა. მე რო დამეჯახა მანქანა, დავეჯახე ინერციი წინა მანქანას და ხო უნდა გაირკვეს არა? რაო პირველი მანქანა რა შუაშია? მე ვერ გადავწყვიტა, მაგ არ ვიცი წესები და ისინი და დაარბევენ თვითონ. თქვენი სახელი წესი და არაფერ შუაში არ არის. როდესაც გავიგონე უბრალოდ შეჯახების ხმა და გავიგონე რომ მანქანამ დამარტყა უკნიდა და იმასაც ამ შეჯახების იმასაც დაედაგა მანქანა უკნიდან. რა თქმა უნდა მოვიდა პატრული, მანქანა ორივე დაზღვეულია, თავად მძღოლი მეუბნებოდა რომ თუ დაზიანება არ გაქვს, იქნებ წახვიდე, თუ ჩემთან პრეტენზია არ გაქვს, ბოდიშიც მომიხადა მძღოლმა. ეთერში ახალი 6-ზე გორის რაიონის სოფელ შინდიში პრემიერ-მინისტრ ვანო მერაბიშვილის მეურნეობა წოდებულ ტერიტორიაზე მოსავალი დაფუჭდა. პრემიერი კი ამ დროს სოფლების მოსახლეობას აქტიურად ხვდებოდა მოსავლის მოყვანისა და ექსპორტის გზებზე ესაუბრება. რა ხდება სოფლის მეურნეობის კერძო სტრუქტურის მეურნეობაში, რომელიც 250 ჰექტარზეა გაშენებული და რატომ ფუჭდება მოსავალი? დადრები საინფორმაციო პორტალმა ქართული ჯიმ გაავრცელა. ეს მეურნეობა მაღალტექნოლოგიური სისტემით ირწყვება. შინდისელების თქმით, ტერიტორია და მოსავალი პრემიერ-მინისტრ ვანო მერაბიშვილს ეკუთვნის. მერაბიშვილის არის. პირველი პირი იყო იმ ნაკვეთში და იმანარეციის ვისია. ვიცი რომ მერაბიშვილთან ამუშაობენ და ძირითადად ვისია არ ვიცი. მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს ადგილზე შეპესე ლოპოტას ველის მენეჯერი დავით შუბითიძე დახვდა. მისი თქმით, ასობით ჰექტარი სოფელ შინდისში ლოპოტას ველმა 3 წლის ვადით ადგილობრივებისგან იჯარით აიღო. თავდაპირველად მენეჯერმა გადაღების ნება დაგვრთო, მაგრამ მას შემდეგ რაც ჩვენს ობიექტივში გაფუჭებული პამიდურები მოხვდა, ტერიტორიის დატოვება მოგვთხოვა. კასპის მუნიციპალიტეტის ოფიციალურ ვებგვერდზე ვკითხულობთ, რომ ახლახან სახელმწიფომ შეპესა ლოპოტას ველს 14 მილიონი ჩითილის დამზადება შეუკვეთა. ეს არის თანამედროვე სტანდარტების ჩინური წარმოების სათბური დაწვიმებითი მორწყვით, მცენარეთა დაცვის საშუალებების შეტანით და გაგრილებით. ნათქვამია კასპის მუნიციპალიტეტის ვებგვერდზე 13 ივლისს გამოქვეყნებულ ინფორმაციაში. ვანო მერაბიშვილი, რომელსაც შინდისელები მეურნეობის არაოფიციალურ მფლობელად ასახელებენ, მოწეული მოსავლის დასაბინავებლად უკრაინასა და ბელორუსიაში დიდი სამაცივრე საწყობების დაქირავების აუცილებლობაა. ბლობაზე საუბრობს. თუ გადაწყვეტ გავაკეთოთ სპეციალური კომპანია, რომელიც მოეხმარება ბიზნესმენებს და გლეხებისგან ჩაიბარებს რას. ჩვენ გვინდა დიდი საწყობი დავიქირავოთ ბელორუსიაში, ძალიან დიდი საწყობი, სადაც იქნება ყველაფრის მინისავოიც იქნება, პლუსავოიც იქნება. სახელმწიფოს აგრარულ პოლიტიკას არათანმიმდევრულად მიიჩნევს ექსპერტი ეკონომიკის საკითხებში თენგიზ შერგელაშვილი. ამბობს, რომ მოსავლის მხოლოდ მაღალტექნოლოგიურად მორწყვა საკმარისი არ არის და სოფლის მეურნეობაში ბოლო წლებში განხორციელებული ყველა პროგრამა მხოლოდ საჩვენებელი იყო. რაღაცა კომპონენტი მოგვარებულია, მაგრამ მთლიანობაში არ იძლევა ეს იმის საშუალებას, რომ მიღებული იქნას ნორმალური მოსავალი. არსეოს პრობლემა არ არის მცენარეთა დაცვის საშუალებების შესაბამის გამოყენებული, ალბათ უფრო მთავარი არის მთლიანი პოლიტიკა. მთლიანი პოლიტიკა არის არასერიოზული. შინდისის მეურნეობის მაგალითის მიუხედავად, პრემიერი აგრარული დარგის განვითარებისა და მოსავლის გასაღების საკითხებზე შეხვედრებს აქტიურად განაგრძობს. თუშეთისა და სიღნაღის რაიონის სოფლებში ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო შტაბები ადმინისტრაციულ შენობებშია გახსნილი. თუშეთის რაიონის სოფელ ჭართალში მართველი პარტიის შტაბი მცხეთა მთიანეთის საინფორმაციო ცენტრმა გადაიღო. სიღნაღის რაიონის სოფელ ანაკში განთავსებული შტაბი კი სააგენტო ინფოცხრამ. იურისტები ამბობენ, რომ ადმინისტრაციული შენობის ფართი მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობას არ უნდა ეთმობოდეს და კანონის თანახმად ადგილობრივმა თვითმართველობამ იგივე უნდა შესთავაზოს ცესტროში დარეგისტრირებულ ყველა პარტიას. ზოგადად კი არასამთავრობო ორგანიზაციებში აცხადებს რომ უმჯობესი იქნებოდა ადმინისტრაციულ შენობებში კანონით საერთოდ არძალულიყო პოლიტიკური სუბიექტების საარჩევნო შტაბის გახსნა. დროანდელ შესაძლებელია რომ ადმინისტრაციულ შენობაში გამგეობაში იყოს საარჩევნო შტაბი? საარჩევნო ეს დაშვებული არის თუ ისეთ კანონით? ჩვენ ინფორმაციას არ გაძლევთ. მიშას ხალხი ვარ და ძირს ქართული ოცნება. ჩვენ უბრალოდ ჟურნალისტები ვართ. მესმის არ ვეთანხმებით არანაირ ინფორმაციას არ ვაძლევთ ქართული ოცნების ტელევიზიას, არანაირ ინფორმაციას არ ვაძლევთ. გაუმარჯოს მიშას, მიშას ვემსახურები და ვართ ნაც მოძრაობის წევრები. პარტიის საარჩევნო შტაბი რატომ არის სოფლის საკრებულო შენობაში? მინდა თავიცი რა. თქვენ რას წარმოადგენთ ამ შტაბში?
რომი ჩემს და აი მურიკები ბატონო მოდი რა ეს რა ვიმათქვი რა მერა ის ყარავა რა ვქვი რა ვიცი რა წარმოვადგენ უბრალოდ ხა მორიგეოთ რომ რა მე მოიდეს და გავცეთ პასუხი რა ვიცი თქოსნა წარმოვადგენ ნაციონალური მოძრაობის წევრები ხართ რა თქმა უნდა ბრა თუ კონკრეტულ ადმინისტრაციულ ორგანოს, ადგილობრივ თვითმმართველობის დაწესებულებას. აქვს მხოლოდ იმის რესურსი, რომ ერთი ოთახი გამოყოს ერთი პოლიტიკური სუბიექტისთვის. ეს უკვე თავის თავშივე შეიძლება გულისხმობდეს, რომ სხვა პარტიებს ანალოგიური პირობებით ხელმისაწვდომობის საშუალება ამ შენობაზე არ აქვს და შესაბამისად ეს უკვე იქნება ადმინისტრაციული რესურსის უკანონო გამოყენება. თელეხუთიანი და მართველი პარტიის პლაკატი ჩალაუბნის შემდეგ ამჯერად ოზურგეთის რაიონის სოფელ კონჭრათის რწმუნებული სამუშაო ოთახში აღმოჩნდა. ჯუმბერ მიჩატაძე ვერ იხსენებს, როდის დაიჭრა მის სამუშაო ოთახში. რასული საპარლამენტო არჩევნების დროინდელი სლოგანი. რწმუნებულმა კომენტარი არც იმის შესახებ გააკეთა, არის თუ არა კანონდარღვევა მართველი პარტიის საარჩევნო ნომრის გამოკვლა ადმინისტრაციულ შენობაში. მართ უკვე გამოეხმაურნენ იურისტები არასამთავრობო ორგანიზაციებში, ამბობენ, რომ უწყებათაშორისი კომისიის რეკომენდაციის მიუხედავად ადგილობრივ თვითმმართველობებში ადმინისტრაციულ რესურსს ისევ ღიად იყენებენ. იორგენსველი შოპის პროგრამა უნდა გადაღამოს. არანაირ შოკოლადის არის. და ბატონო ჯუბერე, ეს პლაკატი როდის გამოაყარე? თქვენ სამშობლოში. არც მახსოვს. არ მახსოვს. და ეს კანონიერი არის, თქვენ როგორ ფიქრობთ? და არ მახსოვს ეს ფერება ვერ. მე თვითონ არ გამიგრავს. ეს ხო თქვენი სამუშაო ოთახია. საარჩევნო კოდექსი პირდაპირ გძალავს, რომ სააგიტაციო მასალის განთავსება სახელმწიფო თუ ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში არის აკრძალული. ამ შემთხვევაში ნამდვილად სახეზე გვაქვს კანონის დარღვევა, რაც წარმოადგენს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას და ისჯება შესაბამისი ჯარიმით. ჩვენ ნახეთ, რომ უკვე ორ შემთხვევაში საჯარო მოხელები დაჯარიმდნენ აღნიშნული წესის დარღვევის გამო, თუმცა სამწუხაროდ, როგორც ჩანს, ეს ტენდენცია გრძელდება. ქართული ოცნების გარემოს დაცვის ჯგუფის ხელმძღვანელმა ლაშა ჩხარტიშვილმა და რწანისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა შოთა ხაბარელმა დღეს გამართულ ერთობლივ ბრიფინგზე 12 მაისს გორასლის პირველ ჩიხში მომხდარი ინციდენტის გამო დიდი უგულავასა და მერის სხვა წარმომადგენლების პასუხისმგებლობის საკითხი დააყენეს. ჩხარტიშვილის განცხადებით 12 მაისს მომხდარი წყალდიდობის შედეგად დაზარალებულთა დასახმარებლად მერია რეაგირებას არ ახდენს. მაშინდელ სამითო დავიდა ეს დრო საკმარისია იმისთვის, რომ პრობლემები აღმოფხვრილი იყოს, აღნიშნა ჩხარტიშვილმა. გამართულ ბრიფინგს მერის წარმომადგენელიც გამოეხმაურა. თემურ ბრიბრალაშვილი ადრილზე გაეცნო მიმდინარე სამუშაოებს. მისი თქმით, აღნიშნულ ტერიტორიაზე სამუშაოები მიმდინარეობს და 15 სექტემბერს დასრულდება. 12 მაისს 6 ადამიანი დაიღუპა იმის გამო, რომ დაიტყორა წანისი და თბილისის რამდენიმე სხვა რაიონი. ეს იყო შედეგი ხელისუფლების დანაშაულებრივი მოქმედებებისა, გიგი უელავას უპასუხისმგებლობისა, მისი კორუფციული ინტერესებისა, იმისა, რომ დრენაჟის სისტემა იყო გაუმართავი და ამ მიმართულებით გამოყოფილი სახსრები კორუფციულად მოხმარებული. სამი თვე გასული, ამის შემდეგ დღემდე არ დაჟიულა არავინ იმის გამო, რაც მოხდა მაშინ ზაინში და რამაც გამოიწვია იქ ელემენტარული ძლიერი წვიმის შედეგად დიდი წყალდიდობა და ადამიანების სოციალური მოსპობა. მიმდინარეობს სამკომპონენტიანი სარეაბილიტაციო პროექტის დახორციელება აღნიშნულ მისამართზე და ეს შეიცავს შემდეგ კომპონენტებს. ეს არის 200 გრძივი მეტრი სანიაღვრე სისტემის მშენებლობა, საკანალიზაციო სისტემის მშენებლობა და მესამე ეტაპი გახლავთ უკვე საგზაო სამუშაოები. ამ ეტაპზე მიმდინარეობს სანიაღვრე სისტემის მშენებლობა, უდესი ნაწილი უკვე დასრულებულია. მეორე ეტაპზე უკვე გადავალთ საკანალიზაციო სისტემაზე. მინდა აღნიშნო, აღნიშნულ მისამართზე უკვე დასრულდა გაზიფიკაცია სამუშაოები და ჩვენ გეგმავთ, რომ სექტემბრის პირველ ნახევარში უკვე დავასრულოთ საგზაო სამუშაოები. ოცნების ისტორია ეს იმ სახელმძღვანელო სახელწოდება, რომელზეც ახლა ცხინვალში მუშაობენ. როგორც ცხინვალის სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტის დირექტორი რობერტ გარდლოითი აცხადებს, სახელმძღვანელოს წერტზე ცხინვალელი ისტორიკოსები, არქეოლოგები, ეთნოგრაფები და პოლიტოლოგები მუშაობენ. ახალ სახელმძღვანელოზე მუშაობა ნოემბერში დასრულდება და ის საშუალო სკოლების უფროსი კლასებისთვის იქნება განკუთვნილი. ქართული ოცნების წევრი ექსპერტი კავკასიის საკითხებში ბამუკარეშიძე მიიჩნევს, რომ ასეთი ქმედებები დეფაქტო ხელისუფლების მოქმედების ჩვეული მეთოდია. ამ ტიპის სახელმძღვანელები ემსახურება ერთ ძირითად ბიზანს, რომ ის ტერიტორია, რომელიც ახლა არის განლაგებული ეგრეთ წოდებული სამხრეთის ავტონომიური ოლქი, ჩაითვალოს
вот историулат посум территории. Разал на велопарако член из документов без достигни майн заршеба цигна. Но в принципе ещё посхрочно висодет рацариаши. Ещё говорим флот соплюс азобадевис фалши, так соплюс азобадевис гасагебот, так что это арарис, рац симарлес аршесавангойс, так специально. წინასაარჩევნო შეხვედრებს განაგრძობს კოალიცია ქართული ოცნების ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გუბა სანიტიძე ეს დღეს ამომრჩეველს ავტოქარხნის დასახლებაში შეხვდა. სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული სამართალდამცველების შეხვედრას თვალს ავტომანქანიდან ადევნებდნენ. ადგილობრივების თქმით, ავტოქარხნის ტერიტორიაზე პოლიციელები ხალხის დასაშინებლად არიან მობილიზებული. ეს ჩავეწერე ქუთაისში ოფიციალურად დავრეგისტრირდი ავტოქარხნის დასახლებაში. ჩემი დღევანდელი დღიდან ჩემი მისამართი არის ავტომშენებლის 23. ვიზანი არის რომ არჩევნებს ჩემი ხმარ დაიკარგოს და ხმა მივცე აქ ქუთაისში. კოალიცია ქართული ოცნების ფოთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის ეკა ბესელიას ინიციატივით საზოგადოებრივი დარბაზი შეიქმნა, რომელშიც სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები გაერთიანდნენ. დარბაზი ქალაქში არსებული პრობლემების გამოკვეთას და მათი მოგვარების საკითხებზე იმუშავებს. საზოგადოებრივ დარბაზში ის ადამიანებიც გაერთიანდნენ, რომლებიც საჯარო სამსახურებში არიან დასაქმებული. ნიგო ბერძენიშვილი ოკერა არა მარტო ის რაც დღეს ეს ის ნაბიჯია რომელიც უნდა გადადგას თავისუფლად მოაზროვნე ქართველმა კაცმა მე თელი ცხოვრება ჩემი ცხოვრება რა ისეთ რისიც მწამდა აიქ ვიდეკ ყველა პროფესიის ადამიანი ვისთვისაც ღირებულია ქვეყნის ინტერესებისთვის ბრძოლა ფოთის გადარჩენისთვის ფოთის უკეთესი ხვალინდელი დღისთვის ბრძოლა ამ საზოგადოებრივი დარბაზის ფორმატში ყველა გაერთიანდება იმიტომ რომ ეს არის ის სივრცე სადაც ყველა შეუძლია გახდეს პროცესის მონაწილე პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერმა ახალკუკავამ კახეთში მაჟორიტარობის კანდიდატები წარადგინა. პარტიას კახეთის 8-ე საარჩევნო ოლქში ყავს კანდიდატი. თელავი გიორგი მოსიაშვილი, სადარეჯო ზაზაცხვარიაშვილი, ახმეტა ქარომონიტაური, ლაგოდეხი ვასილ ჭიჭინაძე, გურჯანი დავით ჩიტაშვილი, სიღნაღი ემზარ ბეჟაშვილი. დედოფლისწყარო თამელა გურაშვილი, ყვარელი ვირტორ ლედაშვილი ახალკუკავამ მოსახლეობას საარჩევნო პროგრამა გააცნო. კახეთი ჩვენთვის არის სტრატეგიული რეგიონი, აქ გვაქვს დიდი მხარდაჭერა გამომდინარე იმ ინიციატივიდან, რომელიც თავისუფალ საქართველოს ეკუთვნის და რომელიც რუსეთის ბაზარზე ქართული პროდუქციის ექსპორტს გულისხმობს. ამიტომ ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ კახელები მხარს დაუჭერენ თავისუფალ საქართველოს ნომერ პირველს, როგორც პროპორციული სიით, ასევე ჩვენს მიერ წარდგენილ მაჟორიტარ კანდიდატებს. იმავდროულად ჩვენ კიდევ ერთხელ მიმართავთ ყველა იმ ოპოზიციურ ძალას, რომელიც თავისთავად მიიჩნევს რეალურ ოპოზიციად და რომელიც იბრძვის გამარჯვებისთვის და არა მეორე და მესამე მე ადგილებისათვის რომ შევთანხმდეთ მაჟორიტარობის ერთიან კანდიდატებზე. დავით ბაქრაძემ დღეს ლანჩხუთში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატი გიორგი გოგუაძე წარადგინა პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით, გოგუაძე კარგად იცნობს რაიონს და იქ არსებულ პრობლემებს. გიორგი გოგუაძე უკვე 4 წელია ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის დამდებელია პარლამენტის თავმჯდომარე, მოსახლეობასთან შეხვედრისას პარტიის სამომავლო გეგმებზეც ისაუბრა. ბაქრაძის განცხადებით ამ დროისთვის გადაუჭრელ პრობლემად ჯანდაცვის სისტემაში არსებული მდგომარეობა. ძალიან დიდი მადლობა თანაც მე დღეს ვარ როგორც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, რომელსაც ნაციონალური მოძრაობის სახელით აქვს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და საპატიო მისია, რომ წარვადგინო ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ლანჩხუთის რაიონში და ეს არის ბატონი გია გოგუაძე. გია გოგუაძის კანდიდატურაც მიუღებელია ჩვენთვის, ისევე როგორც ზოგადად ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკა მიუღებელი. იგი გამგებელი იყო წლების მანძილზე ლანჩხუთში და განსაკუთრებულ აღმშენებლობას ვერ ვატყო. ნაციონალური მოძრაობა კვლავ აქტიურადაა ჩართული რეგიონებში კოალიცია ქართული ოცნების შეხვედრების ჩაშლაში. სტეფან წმენდის რამდენიმე სოფელში კოალიციის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა მირიან წიტლაურმა ამომრჩეველთან შეხვედრა გამართა. შეხვედრის დროს შეკრებილ ხალხთა ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები მივიდნენ და მათ ქართული ოცნების შეხვედრაზე დასწრება აუგზავნეს. მოსახლეობის ნაწილმა შეკრების ადგილი დატოვა. დაიარეს და დამთხილეს ხალხი რომ არ მიხვიდეთ პენსიების მოხსნით აემუქრებიან და 30 ლარიანი დაქმარებით რომელთაც კიდულობენ ხალხს. უდიდეს საქმეები გააკეთა მირიანმა, კარგი ექიმია, სუკელას ეხმარება, სუკელას ხარში უდგას და სუკელას გადამრჩენია და მას ხარში უდგას მთელი ჩვენი სოფელი და მთელი ხევი.
ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენლები ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელ ახალგაზრდებს შეხვდნენ. ახალგაზრდებმა შეხვედრაზე სხვადასხვა თემებზე ისაუბრეს. შეხვედრის მონაწილეებმა სახელმწიფოს ახალგაზრდული პოლიტიკა, ცალკეული ეთნიკური ჯგუფების პრობლემები, ენობრივი ბარიერის თემა და განათლების ხელმისაწვდომობის პრობლემები განიხილეს. შეხვედრა იყო დროული, გამომდინარე იქიდან, რომ ეთნიკური უმცირესობები არ მონაწილეობენ გადაწყვეტილების მიღების პროცესში და ზოგადად არ არიან აქტიურად ჩართული საზოგადოებრივ ცხოვრებაში. სწორედ ამიტომ ჩვენ ფიქრობთ, რომ ჩამოყალიბდეს სამუშაო ჯგუფი, რომელიც აბსოლუტურად ყველა იმ პრობლემაზე ისაუბრებს, რომლებიც ეთნიკურ უმცირესობებს არ უთხრეს საქართველოში. დღეს აქ იქმნება წარმოდგენილი აბსოლუტურად ყველა ეროვნული უმცირესობის წარმომადგენლები, შედგა ძალიან ნაყოფიერი მუშაობა, იყო საუბრები იმ პრობლემებზე და გამოწვევებზე, რომლებიც დღეს მათ აქვთ და ჩვენი მხრიდან ქართული ოცნება მაქსიმუმს გააკეთებს იმისთვის, რომ მათი ჩართულობა უზრუნველყოფილი იქნა ჩვენი ქვეყნის განვითარებაში მომავალში. პრეზიდენტ დემოკრატიული მოძრაობის რწანისის მაჟორიტარობის კანდიდატი კახაკაბუნია ათონელის ბარათაშვილის, ორბელიანის, სულხანიშვილისა და ფურცელაძის ქუჩის მცხოვრებს 9 აპრილის ბაღში შეხვდა და პარტიის სამომავლო გეგმებზე ესაუბრა. მარდა ანიტაშვილი კი სამგორის მოსახლეობას შეხვდა. პრეზიდენტ დემოკრატიული მოძრაობის სამგორის მაჟორიტარობის კანდიდატი მოსახლეობის პრობლემებს ადგილზე გაეცნო. გავაცანი ჩვენი პროგრამა სხვადასხვა სფეროში და მოვისმინე მათი პრობლემები. სამგორელების უდიდესი ნაწილი არის დაუსაქმებელი, პენსიონერები იმდენად ცირე თანხას იღებენ, რომ წამლის შეძენასაც კი ვერ ახერხებენ, სტუდენტები სურვილის და მიუხედავად ვერ ახერხებენ სწავლას, იმიტომ რომ გადასახადი არის ძალიან დიდი, საშუალო ასაკის ადამიანები სამსახურს ვერ შეულობენ. ამუბა საერთოდ პრობლემები აქვს, ზის პრობლემები აქვს, წყალი დგება, გუბდება და ნუ არის ქაოსი. Ну расაც გვირდება ეს ქრისტიან დემოკრატები ძალიან კმაყოფილია მე პირადად და ღმერთ მაქნას რომ გაამართლოს ეს იდეები რასაც გვირდებია. კოალიცია ქართული ოცნების ბორჯომის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი დედევან ფოფხაძეკი სოფელ ყვიბისის მოსახლეობას შეხვდა. ადგილობრივების პრობლემების მოსმენის შემდეგ შტაბის წევრებმა სოფელში ფეხით მსვლელობაც მოაწყვეს. მოსახლეობას ქართული ოცნების დასთები და საინფორმაციო ბუკლეტები დაუდგეს. მე ჯერა რომ დღეს ჩვენი გამოჩენი ტყვიბისში ამ ხალხს მიეცა იმედი ჩვენს ვიბრძენით და რომ ქართული ოცნების გამარჯვება ამ ხალხისთვისაც ჩვევა იქნება და ამ ხალხისთვისაც არის შანსი ის დარღვეული უფლებები და ის დაკარგული მომავალი რომელიც დღეს ჰქონდათ ამ ადამიანებს ეს ყველაფერი დაბრუნდეს, აღდგეს და ამ ხალხმაც მიიღოს ღირსეული ცხოვრების შესაძლებლობა. ეთერში ახალი 6:25-ში მიმდინარე მოვლენები. ავღანელი თალიბანები უკვე ამერიკულ თვითმფრინავებს ესხმიან თავს არაკეტო იერიში. სამიზნე გაერთიანებული შტაბის უფროსი გენერალი მარტინ დემფსი იყო. თვითმფრინავი სერიოზულად დაზიანდა, გენერალს დაუმართლა, ვინაიდან იმ მომენტში ქაბულში იყო და თვითმფრინავის ბორტზე არ იმყოფებოდა. გენერალ მარტინ დემფსის ჰერკულეს ავღანელი თალიბები გვიან ღამით თავს დაესხნენ. ამერიკულ სამხედრო ბაზას ქაბული ჩრდილოეთი თალიბება ორი რაკეტა ესროლეს. შემთხვევის დროს გენერალი ავღანეთის დედაქალაქში იმყოფებოდა. მე ამბოხეთა ორმა რაკეტამ C-17 ტიპის თვითმფრინავი დააზიანა. გენერალს და მის თანამშრომლებს საფრთხე არ შექმნიათ, ისინი ქაბულში იყვნენ და თავიანთ ოთახებში ეძინათ. ბაგრამი სამხედრო ბაზა ავღანეთში ერთ-ერთი ყველაზე დაცული ტერიტორიაა. ბაზაზე და მის ირგვლივ ნატოს 30,000-მდე ჯარისკაცია დისლოცირებული. ახლომდებარე მთებიდან თალიბებმა ბაზაზე იერიში არაერთხელ მიიტანეს. თვითმფრინავის გარდა რაკეტის ნამსხვრევები ვერტმფრენსაც მოხდა. ინციდენტის გამო გენერლის თვითმფრინავი გამოუცვალეთ და ის მეორე C-17-ით გაემგზავრა. ინციდენტის შემდეგ ამერიკის შეერთებული შტატების გაერთიანებული შტაბის უფროსი ავღანეთიდან ერაყში გაემგზავრა. მედიის ცნობით გენერალი მარტინ დემფსი ბაღდადში ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად ერაყში შექმნილი სიტუაციის და სირიაში განვითარებული მოვლენების შესახებ ისაუბრებს. ეს ამერიკელ სამხედროებზე თავდასხმის პირველი შემთხვევა არ არის. 4 თვისწინ ჰელმანდის აეროდრომის ასაფრენ ბილიკზე ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მინისტრის დასაშვებად გამზადებული თვითმფრინავის საფეთქებას ტერორისტი ბომბიანი ავტომობილი ცდილობდა. კატასტროფის თავიდან არიდება რამდენიმე წამით დაგვიანების გამო გახდა შესაძლებელი.
Tordurchans omis Siriidan Libansats dadaedo kveqanashi religiori daperispireba akhlo aghmosavletis patara sakhamtsipo Siriis konfliktshi chatrauli aghmochinda. Bashar Asadis momkhreebi da mozina aghmdedebi ukve Libanshi tsebrdzian ertmanets konflikti kveqnis sazghorebs dasda Libanis sabzolo mokmodebebis epicentre khalaki Tripolia. Bashar Asadis momkhre alavitebsa da Siriis rejimis mozina aghmdege sunitebs shori shetakeba Libanis sididit meore khalak Tripolshi kvian ghamit daitsqo. Daghupulia 10 adamiani mat shoris erti bavshvi, dajrilia 100-ze meti. Დაპირისპირებული მხარეები ტყვიან ფრქვევებთან ერთად ნახმწორცნებსაც იყენებენ, რის გამოც ქალაქში საგრძნობი ნგრევაა. ადგილობრივები ხელისუფლებას უმოქმედობაში ადანაშაულებენ. Სიტუაცია ტრიპოლში უარესდება, მთავრობა პასუხისმგებლობას გაურბის. ამის გამო დაპირისპირებულ მხარეებს შორის კონფლიქტი უკიდურესად იძაბება. მთავრობამ დაუყოვნებლივ უნდა შეაჩეროს ეს სისხლისღვრა. წარმოშობით ტრიპოლელმა ლიბანის პრემიერ-მინისტრმა ნაჯიბ მიკათმა მშობლიურ ქალაქში განვითარებული მოვლენების შემდეგ საგანგებო განცხადება გააკეთა. პრემიერ-მინისტრი გასული საუკუნის 70-იანი და 90-იანი წლების სამოქალაქო ომის განმეორების საფრთხეს ხედავს. შესაძლო დაპირისპირების თავიდან ასარიდებლად მხარეები რამდენჯერმე გავაფრთხილეთ. უკვე აშკარაა, რომ ლიბანი სირიის კონფლიქტში ჩათრევის ზღვარზეა. ზოგი სურვილია იმ მძიმე დროში დაგვაბრუნოს, როდესაც ქვეყანაში სამოქალაქო ომი მძვინვარებდა. დღესვე სირიიდან ლიბანში გაეროს სამხედრო დამკვირვებლები გაემგზავრნენ. მანდატის ამოწურვის შემდეგ გაეროს სამშვიდობო მისიის წევრები დამასკოდან ბეირუთში ავტომობილით მიდიან. რუმინეთის პრეზიდენტი ტრაიან ბასესრუ პოსტს კვლავ ინარჩუნებს იმპიჩმენტს ბასესრუ უკვე მეორედ რა დაურჩა. ქვეყნის საკონსტიტუციო სასამართლომ საბოლოოდ ვერდიქტი გამოიტანა და ივლისში ჩატარებულ რეფერენდუმში გამარჯვებულად ბასესრუ გამოაცხადა. პრეზიდენტის იმპიჩმენტი ქვეყნის პრემიერ მინისტრის ვიქტორ პონტას მიერ იყო ინიცირებული. პრემიერი პრეზიდენტს ძალაუფლების გადამეტებასა და მთავრობის საქმეებში ჩარევაში სდებს ბრალს. პონტა სასამართლოს გადაწყვეტილებას არ ეთანხმება და აცხადებს, რომ პოლიტიკურ ბრძოლას გააგრძელებს. პრეზიდენტი ლაურა მირანდა სამხრეთ კორეას 4-დღიანი ვიზიტით ეწვია. ორი ლიდერი ქვეყნებს შორის ორმხრივი ვიზიტი პირველად დაიმართა. სავაჭრო და საინვესტიციო კავშირების განვითარებაზეც იყო საუბარი. შეხვედრაზე კოსტა-რიკის თალბატონ პრეზიდენტს სეულის საპატიო მოქალაქის წოდებაც მიანიჭეს. ბოლო 11 წლის მანძილზე ეს ორ ქვეყანას შორის პირველი უმაღლესი დონის ვიზიტია. საბერძნეთის სექტემბერში დაგეგმილი ბიუჯეტის შემცირების გადავადებას ითხოვს პრემიერ-მინისტრი ანტონი სამარასი გერმანულ ბილდთან ინტერვიუში აცხადებს, რომ საბიუჯეტო რეფორმებისთვის მეტი დროა საჭირო. საბერძნეთის ამოსუნთქვის საშუალება უნდა მიეცეს, ამბობს პრემიერი. თუკი საბერძნეთი ბიუჯეტის ხარჯზე თანხებს არ დაზოგავს, ევროკავშირისგან მორი 31 მილიარდიან ტრანსფერს აღარ მიიღებს. შეიძლება თუკი 5 წელია საბერძნეთი უმწავეს ეკონომიკურ კრიზისს გაცდა. ბრეივიკის საქმეზე საბოლოო ვერდიქტს ოსლოს სასამართლო პარასკევს გამოიტანს ნორვეგიელი ტერორისტის ანდერს ბრეივიკის ფსიქიურად დაავადებულა ცნობი შუამდგომლობით პროკურატურამ სასამართლოს მიმართა. ბრეივიკი მის შეურაცხადა ცნობას არ ეთანხმება, რადგან თავს პოლიტიკურ აქტივისტად მიიჩნევს. ვერდიქტის გამოტანის შემდეგ გაირკვევა, თუ რა ელის ბრეივიკს. 21-წლიანი პატიმრობა თუ ფსიქიატრიული საავადმყოფო. შეგახსენებთ, ანდერს ბრეივიკის მიერ ნორვეგიაში შარშად მოწყობილ ტერაქტებს 77 ადამიანის, მათ შორის ერთი ქართველი გოგონას თამთა ლიბარდელიანე სიცოცხლე ემსხვა. საზარელი დანაშაული გერმანიაში ბერლინში 68 წლის მამაკაცმა 28 წლის მეუღლე და ორი მცირეწლოვანი შვილი მოკლა. შემდეგ კი სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. მკვლელობის მოტივი უცნობია. გერმანული მედიის ცნობით ოჯახის უფრო სერიოზული ვალები ჰქონდა. გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებაც, რომ მკვლელმა მესამე შვილი ეგრეთწოდებულ ბავშთა ყუთში დატოვა. Nach dem bisherigen Ermittlungsstand ist Jerobits მხოლოდ ის ვიცით, რომ მამაკაცმა ჯერ მეუღლე მოკლა, შემდეგ კი შვილების დახოცა. ფიქრობთ, რომ ეს რამდენიმე დღის წინ მოხდა? შემდეგ კი თავი მოიკლა. Das ist schon mehrere Tage.
უცნაური სიცივე მოსკოვში ჰაერის ტემპერატურა 15 გრადუსამდე დაეცა. მოსახლეობა იძულებულია ქურთუკებით და შარფებით იაროს. სინოპტიკოსების განმარტებით ტემპერატურის ზრდა გადაუღებელმა წვიმამ და ძლიერმა ქარმა გამოიწვია, თუმცა მოსკოვს უფრო უცნაური ამინდიც ახსოვს. 1976 წლის 22 აგვისტოს ტემპერატურა 4 გრადუსი იყო. Пера Иванишвили ერთთვიანი ტურნესთვის ემზადება მომღერალი პროექტით პირდები საქართველოს მასშტაბით 10 სოლო კონცერტს გამართავს. პირველი კონცერტი 23 აგვისტოს საჩხერეში გამართება. პროექტის ფარგლებში ბერა შეასრულებს როგორც ძველ, ასევე ახალ სიმღერებს. საათნახევრიან პროგრამაში მუსიკოსი მსმენელს ბევრ სურპრიზს პირდება. შემდეგი ღონისება 26 აგვისტოს ბათუმში იდგმება. ტურნეტი 23 სექტემბერს თბილისის კონცერტით დასრულდება. ცვლა და ტურნეს შესახებ ნახეთ მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. ყველა არის ნიჭიერი ახალგაზრდა მონაწილე და 24 საათი შრომობენ იმისთვის, რომ ეს კონცერტი, ეს ღონისძიება გამოვიდეს ძალიან წარმატებული და მე ვიტყვი, რომ ესეთ მასშტაბის კონცერტი მე რაც მინახავს, ნუ ჯერჯერობით არ ყოფილა დადგმით, სცენარით, ვიზუალით, თმით და რა თქმა უნდა მუსიკით და ბერაცით. საინტერესო მსმენელი ყავს ძალიან, იმიტომ რომ მუსიკალური ერი ვართ. ჩემს სოლო კონცერტს უძღვნით შესაყვარელ ხალხს, ქართველებს, ახალგაზრდებს და ნუ პრინციპში ნებისმიერი თაობის ადამიანს და კარი ყველასთვის ღია აქვს. ფლამენკოს მსოფლიო ვარშავის ხუაკინ ორტესის კონცერტმა ბათუმის პიაცეზე წუხოსრული ანშლაგით ჩაიარა. ფლამენკოს ესპანელი მოცეკვავის ახალი წარმოდგენა მისი შემოქმედებითი კარიერის რეტროსპექტივა და აერთიანებს 6 სასცენო შოუს, რომლებიც მან თავის დასთან ერთად ბოლო 20 წლის განმავლობაში დადგა. 10 მოცეკვავის და 16 მუსიკოსის თანხლებით ორტესი მაყურებელს თავაზობს ნაკრებ საცეკვაო შედევრებიდან. ხუაკინ ორტესმა წარმოდგენა ტანგოთი დაასრულა. ძალიან სასიამოვნო იყო ამ კაცის ყურება და შინაგანად გრძნობდით ყველაფერი იმას, რასაც ის ცეკვით გადმოსცემდა. ჩვენთვის ძალიან სასიამოვნო იყო ეს ყველაფერი, ძალიან ასიამოვნები ვართ. ძალიან შთამბეჭდავი იყო მისი ნასაკვი და რასაც დავიწყდება ეს ძალიან გავარდოთ. და ბოლოს ძვირფასი ბრენდები არგენტინას ტოვებენ. კარწიეს, არმანის, დუჩის, პრადას, ძიორის, რალფ ლაურენის, ესტადას ბრენდ მაღაზები ერთმანეთის მიყოლებით იხურება. ექსპერტები არგენტინის მთავრობას ადანაშაულებენ, რომელმაც ფუფუნების საგნების იმპორტზე მკაცრი შეზღუდვები დააწესა. არგენტინა ლათინურ ამერიკაში მსოფლიო და ევროპული ბრენდებისთვის ყველაზე დიდი დასაღების ბაზარი იყო დღესდღე ავენდა ალვეარის ქუჩაზე, რომელიც ბუენოს აირესის ბონდ სტრიტს უწოდებენ, მხოლოდ დაცარიელებულ მაღაზიებს თუ ნახავთ. Armani ya cerró hace 2-3 Armani 2 თუ 3 წლის წინ წავიდა. ახლა უკვე Calvin Klein-ის, Polo-ს და Cartier-ის მაღაზიებიც იხურება. ბევრი ცნობილი ბრენდი მიდის, რაც ნამდვილად ცუდია. მხოლოდ სარიელი მაღაზიები რჩება. ამით ახალი ექვსზე დასრულებულია, ზუსტად 7 საათზე ეპიზოდები ეთერში გავა გოგი ახალკაცის მატრიცა. მე კი ამ დღეს გამხდელობთ, მადლობა რომ იყავით.